Sabal Chunashi imqopeboda akhali memarjvenebis majoritarobis kandidati tsqaldobashi Goga Asatiani. Soplis mosakhleoba deputatobis kandidat saqopatskhorebo problemebis shesakhebe saubra Chunashelobis mit sopal sqoratgebas aravin aktsebs da mat gausatsgis pirobebshi uxteba tskhoreba. Amas sakhiza eto. Ara gwaksa. არ არის სოფელში წყალი, არ არის გაზი, არ არის შუქი. შუქი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ხაზები არის სულ გამბული შავი ხაზებით. შუქი მოდის დღეში ძალიან ნაკლებად, იმიტომ რომ ბევრი დატვირთა აქვს, სოფელი თითქმის ერთ ხაზზე ვართ ყველა დამოკიდებული. გზაზე ლაპარაკი სულ ზედმეტი არის. დღეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ 21 საუკუნის ქართულ სოფელში ხვდება ყველა ის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ადამიანის ნორმალური ცხოვრების პირობებს. ეხა კონკრეტულად ადამიანები შეწუხებული არიან იმის გამო, რომ დენის ხაზები არის მოუწესრიგებელი და პრაქტიკულად ამ ხელობაში მაცივრი ჩართვა არის შეუძლებელი და მაცივას ვერთავენ ელემენტარულად ადამიანები. ოდნავ კლიმატური პირობების შეცვლა უკვე იმის წინაპირობაა, რომ დენი გაითიშება და აღარ ექნება.